რის იტოლია ფიგურის ფართობი. უცნაური ფიგურაა ეს და მე არ ვიცი ასეთი ფიგურის ფართობი პირდაპირ როგორ დავთვალო, მაგრამ სამაგიეროდ სხვა რაღაცების ფართობების დათვლა ვიცი და მოდი მაგათ გამოვიყენებ, მაგ ცოდნას გამოვიყენებ. ესე იგი, მე ვიცი მაგალითად როგორ დავთვალო მართკუთხედის ფართობი. და აქ მოძებნი მართკუთხედს და ვეცდები რომ მთლიანად ეს ფიგურა მართკუთხედებად დავყო. მაგალითად ერთი მართკუთხედი რომელსაც ვხედავ, არის აი ეს. აი ეს მართკუთხედი რომ ავიღოთ აქ. ხო? ნამდვილად მართკუთხედი არის. ხლა, აი ამას რომ გამოვყოფ, ამისი პარამეტრები უკვე ვიცი სიგრძე-სიგანე, შემიძლია რომ ვიპოვო ამის ფართობი. ანალოგიურად, თუ დავუკვირდებით კიდევ, აი მაგალითად, ესეც არის მართკუთხედი, ესეც მართკუთხედია, რომ გამოვყო. მე ცოტა სწრაფად რო ვქნა, ესე გავუსვამ ხაზებს პირდაპირ. პრინციპში კვადრატიც კი არის ეს, მაგრამ თავისია რომ მართკუთხედი არის. 3 მეტრი და 3 მეტრი. და კიდევ ერთ ვხედავ, რომელიც უკვე ბოლო იქნება, დიდი, აი ეს, მე ცოტა სხვა ფერს ვიზამ, თორე გავს ძალიან. აი ეს არის კიდევ ერთი მართკუთხედი. და ეხლა თუ დავუკვირდებით, მთლიანი ფიგურა მოვიცვი მე. 3 მართკუთხედად დავყავი მთლიანი ფიგურა. და თან სამივე მართკუთხედისთვის ზომები ჩემთვის ცნობილია. იმიტომ რომ ვიცი რომ ამ მართკუთხედის შემთხვევაში 3 და 2 არის გვერდები, ამისთვის 3 და 3 და ამისთვის 3 და 9, ხო? შესაბამისად შემიძლია რომ უკვე ვიპოვო სამივეს ფართობი ცალ-ცალკე და მე ვიპოვო მაგათი ჯამი. მაგათი ჯამი იქნება უკვე სრული ფართობი, მთელი ფიგურის ფართობი. ხა მოდი ვნახოთ ჯერ ვიპოვოთ აი ამ ფიგურის ფართობი. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რომ ეს არის დაყოფილი, აი ესე, დაყოფილი არის 6 თანაბარ ნაწილად. რატომ ახლა 6-ად? იმიტომ რომ 3 და 2 რომ მაქვს, მე ვიცი რომ ამათი ნამრავლი იქნება 3 ჯერ 2, ანუ 6, ოღონდ მოდი ერთეულებიანად, არა, იყოს ესე დავწერე. 6 კვადრატული მეტრი. და ანუ შეგვიძლია წარმოიდგინოთ რომ ეს არის იგივე რაც 6 ერთეულოვანი ფართობისგან შემდგარი ფიგურა, იმიტომ რომ 6 კვადრატული მეტრი მივიღეთ. მთელი იდეა ესაა, ხო, რამდენი ერთეულოვანი ფართობისგან შედგება რაღაცა ზედაპირი. ეგ არის და ეგ. ახლა მომდევნო რომ გამოვთვალო, ეს იქნება 3x3, ანუ ამისი ფართობი რომ დავთვალო, ხო? ამის ფართობი იქნება 3 გამრავლებული 3-ზე, რაც იქნება 9. ესე იგი, ამის ფართობი ყოფილა 9. და ახლა ბოლოს რომ დავთვალო, აი ამ დიდი მართკუთხედის ფართობი, ეს იქნება 3 გამრავლებული 9-ზე. და 3 გამრავლებული 9-ზე არის 27. ესე იგი, სამივე ფიგურის ფართობი ვიპოვე, ანუ ამისიც ცხადია მთლიანად ვიპოვე სინამდვილეში. და შემიძლია ახლა ესენი შევაჯამო, ანუ ეს ფართობები და მივიღებ მთლიანი ფიგურის ფართობს. და მთლიანი ფიგურის ფართობი იქნება რა? 6 დამატებული 9 და დამატებული 27. 27. ხო ნახოთ ეს რას უდრის? 6 + 9 არის 15, ხო? ესე იგი, ეს იქნება 15 დამატებული 27 და ეს რა არის? მოდი ესე შეგვიძლია გავეზროთ. აქ ახლა მაქვს მე 5 და 7 რა არის? 5 ერთეული და 7 ერთეული, ანუ სულ მაქვს 12 ერთეული და ასევე მაქვს 1 და 2, ანუ 1 ათეული და 2 ათეული, რაც არის ჯამში 3 ათეული პლუს 3 ათეული. ათეული. ან სხვაგვარად შემიძლია ვთქვა, რომ 3 ათეულს დამატებული კიდე 1 ათეული და 2 ერთეული. ну მოკლედ ეს არის 42. ბევრი რომ არ ვილაპარაკო, შემიძლია პირდაპირ შემეკრიბა ცხადია. ეს არის 42. ესე იგი გამოდის რომ მთელი ფიგურის ფართობი ყოფილა 42.